მიმოსულან გიო ლუკა მგონი ილიაც მიყურებს ბავშვებო სწორედ იქ მოხდით სადაც ყოველ შაბათ შუა დღის პირველ საათზე Music Box-ის ეთერში იწყება Top Kids-ის მუსიკალური რეალია მე კი რუსკა ვარ თქვენი ტელემეგობარი და რა თქმა უნდა ამ გადაცემის წამყვანი დღევანდელი დღის ჩემი პატარა თანაწამყვანები იქნებიან მეკო სტუდიოს ორი ნიჭიერი გოგონა მარიამ ლომთაძე და ნინი ასათიანი გამარჯობა როგორ ახართ ბავშვებო? კარგად. რა ვიცი, მეც კარგად. იცით რა მაინტერესებს? სკოლაში დადიხართ, რა თქმა უნდა, ხო? რომელ კლასში ხართ? მე-6. მე-6-ე სწავლა გიყვართ ალბათ. დიახ, ძალიან. ძალიან თუ ისე რა? ძალიან. ყველაზე მაგრა რომელი საგანი იცით? მათემატიკა. აბა, მაშინ შენ უცებ-უცებ მითხარი 9x9. 81. ნინი, 6x7. 52. 8x1. 8. ყოჩა, ბავშვებო. ბავშვებო, წითელ წიგნზე თუ გსმენიათ რამე? კი როგორ არა ამ წიგნში ცხოველებია შეტანილი, რომლებიც გადაშენების პირას არიან. და არა მარტო ცხოველები, არამედ მცენარეები. და თქვენ თუ მიცით რომ ზოოპარკში მოუყვანიათ უსურიელი ვეფხვი, რომელსაც უკვე თუ არ ვწდები, სამი პატარა ბოკვერი ყავთ. აუ რა მაგარია. მოდით მაშინ ერთად ნახოთ უსურიელი ვეფხვი. მე და ჩემო პატარა მეგობარმა თანთან გადავწყვიტეს ეს ვიკენდი ბუნებაში გავატაროთ. ალბათ მიხვით რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისის ერთ-ერთ ყველაზე ეგზოტიკურ ადგილას, ზოოპარკში. თანთან ზათხარ ჩვენი ექსკურსიისთვის. მაშინ წავედით. მართალია ეს აფრიკული ჯუნგლები არ არის, მაგრამ არც თბილისის ზოოპარკი განიცდის ცხოველების ნაკლებობას. დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ეგზოტიკურ და სიცოცხლით სავსე პარკში 270-მდე სახეობის ბინადარი ცხოვრობს. თეთრი ვეფხვი, გარეული აფრიკული ძაღლი, თეთრი ლომი, თეთრი მარტორქა, უსურიის ვეფხვი და თქვენ წარმოიდგინეთ აფრიკული გრძელყურა მელიაცკი. ეხა ჩვენ ვიმყოფებით დიდი კატების ვოლიერებთან. პირველი ვოლიერი ეს რომელთანაც ჩვენ გვევართ, ეს არის თეთრი ლომების ვოლიერი, აი ესენი აქ არიან წარმოდგენილები. შემდეგი არის უკვე თეთრი ვეფხვების, ბენგალიური ვეფხვების, თეთრი ვეფხვების ვოლიერია. ეხა ისეთი დრო არის დღის, მზეაცხუნებს ცოტა ცხელა და ზოგადად ცხოველები ეხა შედარებით პასიურები არიან. ლომები განსაკუთრებით ინდური ანუ აზიური სპილო სახელად მალკა ზოოპარკის ყველაზე მსუნაგი ბინადარია. იგი სიამოვნებით მიირთმევს ბოსტნეულს, ხილს და თივასაც კი. თბილისში საკმაოდ ცნობილი სალიმა ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი სახეობის ამურის ვეფხვია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დედა გახდა და სამი ულამაზესი ბოკვერი მოავლინა ქვეყანას. აქ ყავს ჩვენ უსურიის ვეფხვი სალიმა თავის. ძალიან ცნობილი ვეფხვია. ძალიან ცნობილი ვეფხვია უსურიის ვეფხვი, სხვა შორის ყველაზე დიდი გარეული კატაა დღევანდელ დღეს არსებულ კატებს შორის. ჩვენ ძალიან ბევრი სიახლეა და ცხადია დიდ ინტერესს იწვევს ეს იმ სტუმრებში, რომლებიც ჩვენთან მოდიან და თავის დროს უთმობენ ჩვენ ზოოლოგიურ პარკს. ზოოპარკი აქტუალობას არ კარგავს და კვლავ ბავშვებისთვის ერთ-ერთ საყვარელ და საინტერესო ადგილად რჩება. მოკლედ, ისე ირნეთ, შეაჩვიეთ თქვენი პატარები ცხოველებთან ურთიერთობას, ჩაჯექით ზველორთქმავალში და იმოგზაურეთ ბავშვობაში. ბავშვებო, მოდით ახლა გავიხსენოთ Top Kids-ის უმარტივესი წესები. პირველი, მთელი დღის განმავლობაში Music Box-ის ეთერში იტრიალებს სხვადასხვა მუსიკალური კლიპები. მეორე, აუცილებლად უნდა აიღოთ ტელეფონი და გააგზავნოთ სასურველი სიმღერის კოდი ნომერზე 93-0-90. მესამე, არ უნდა დაიზაროთ, აქტიურად ჩაერთოთ Top Kids-ის მუსიკალურ ჩარტში, რომ შემდეგ თქვენი რჩეული სიმღერა მოხვდეს რჩეულ პოზიციაზე.
მეხუთე ადგილზე გავიდა ჩვენი უსიმპატიურესი მონაწილე გიორგი ხოღობერიძე, რომელსაც კაპიტნის ფორმა ჩაუცავს და შავ ზღვაში განძის ნაცვლად ბავშვებო გოგონები უგონიათ. ეხლა რა ვქნათ? დავქნათ და ერთად ვუყურებთ გიორგი ხოღობერიძის კლიპს სახელად „ზღვის ნაპირზე“. ნახოთ კლიპი. გააგზავნე კლიპის SMS კოდი ნომერზე 93090 და მოხვდი ტოპ კიდში. ბავშვებო, მოდით ახლა გავუმხილოთ ჩვენს მაყურებელს, ვინ გავიდა მეოთხე ადგილზე. მეოთხე ადგილზე გავიდა ჯგუფი Fun Kids. ცივი ლიმონათი? მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და კლიპი. ხო და ნახოთ Fun Kids-ი ცივი ლიმონათი. გააგზავნე კლიპის SMS კოდი ნომერზე 93090 და მოხვდი ტოპ კიდში. ადგილზე გავიდა პატარა ლამაზი გოგონა ლიზი პოპი სიმღერით Make Up. მოდით ნახოთ კლიპი. გააგზავნე კლიპის SMS კოდი ნომერზე 93090 და მოხვდი ტოპ კიდში.
ბავშვებო, თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. მეორე ადგილზე ისეთ ვინ გავიდა? თქვენი მეგობარი თამთა დიასამიძე. შემახსენეთ მისი სიმღერის სახელი? ცისქვეშიარად. ძალიან კარგი. ნახოთ თამთას კლიპი. იარულად ბრუნავს მთელი სამყარო. გააგზავნე კლიპის SMS კოდი ნომერზე 93090 და მოხვდი Top Kids-ში. გავიდნენ ჩემი პატარა თანაწამყვანები მარიამ ლომთაძე და ნინი ასათიანი. გილოცავთ ბავშვებო. ახლა კი ნახოთ თქვენი კლიპის სიმღერის სახელწოდება. ერთად ვინადრობთ. ძალიან კარგი. ალი გაუყვება სიხარულის. გააგზავნე კლიპის SMS კოდი ნომერზე 93090 და მოხვდი Top Kids-ში. Sous-titrage Société Radio-Canada.
მუსიკალურ არჩევანს კიდევ შეემატა ახალი ჯგუფი The Smile Shop, რომელიც საქართველოს სახელით ევროვიზიაზე გამოდიოდა. იცი რა, ჯგუფი Smile Shop-დან ორი მონაწილე მეკო სტუდიის მოსწავლეები არიან, თამთა დიასამიძე და მარიამ სამუში. დაუმესიჯეთ Smile Shop-ს სიმღერით Give Me Your Smile და გაიცინეთ მათთან ერთად. მათი SMS კოდია 7011 და გააგზავნეთ ნომერზე 93 090 10. გააგზავნე კლიპის SMS კოდი ნომერზე 930 90 და მოხვდი ტოპ კიდში. ჩვენ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. შემდეგ გადაცემაში თქვენ ნახავთ, როგორ ერთობიან მუსიკების სტუდიაში და მათ მუსიკალურ ფილმს Staphylo Stories. ახლა კი ჯერ თქვენზეა, იაქტიურეთ, დაუმესიჯეთ თქვენს რჩევებს და თქვენვე გამოავლინეთ გამარჯვებული. ამასთანავე, ვისაც სურვილი აქვს თავისი ვიდეო იხილოს ჩვენს ეთერში, ან თუნდაც ჩემი პატარა თანაწამყვანი გახდეს, აუცილებლად მოგწერეთ. ბავშვებო, დაუმშვიდობოთ მაყურებელს. ნახვამდის. კარგად.